თქვენი შეფასებით როგორია პოლიტიკური სურათი საქართველოში 2 ოქტომბრის არჩევნების შემდეგ? Მოგესალმებით, მივესალმებით მაყურებელს, მოგესალმებით თქვენს, დიდი მადლობა მოწვევისთვის. Პოლიტიკური სურათი არის ტრაგიკული ჩემი აზრით საქართველოში, იმიტომ რომ ის პოლიტიკური კლიმატი, რომელიც ჩვენთან არსებობს, არის მომწამლავი ჩვენი ქვეყნის მომავლისთვის. ჩვენ შთაბეჭდილება მრჩება, უბრალოდ ხედავ ამას ჩვენ პოლიტიკურ ცხოვრებაში, რომ აი ეს პოლიტიკურ პარტიათა ურთიერთ დაპირისპირება ჩვენ ქვეყანას ექაჩება ძალიან მძიმე წარსულისკენ. აი ეს რიტორიკა, ეს სიძულვილი, შინაარსისგან დაცლილი გამოსვლები, ნაკლები ფოკუსირება იმ პრობლემების გადაჭრაზე, რაც რეალურად ხალხს ჭირდება. აი ანგარიშებშიც რო ვკითხულობთ, ისეთ აი მრცხვენია მართალი რო გითხრათ, იმიტომ რომ ეხლა მესმის ის ენა, როგორც იწერება ხოლმე ეს ანგარიშები და აი კი კონკურენტული იყო, მაგრამ და აი ეს სამარცხვინო აქტები, დაშინება, მოსყიდვა სახელმწიფოსა და პარტიას შორის, საზღვრის არარსებობა, იცით, ვერ გამოვედით აი ამ რაღაცა ტრაიბალური, ტომობრივი დაპირისპირების პოლიტიკიდან და ძალიან გულდასაწყვეტი არის ეს. მე ვფიქრობ, მეც იმსახურებს ეს ქვეყანა რა და არ შეიძლება ასე გაგრძელება, მაგრამ როდის უნდა დამთავრდეს ეს მდგომარეობა, აღარ ვიცი. ბატონ ლევან, როდესაც არჩევნები დასრულდა, ჩვენ ნახეთ მართველი გუნდის წარმომადგენლების მხრიდან გაკეთებული განცხადებები, ისინი საუბრობდნენ, რომ ამ არჩევნებით დასრულდა პოლიტიკური პოლარიზაცია საქართველოში. თქვენ როგორ ფიქრობთ, ამ არჩევნებმა ანახა ის შედეგი, რომ პოლიტიკური პოლარიზაცია დასრულდა ეს? Ჯერ ერთი არც ამარჩევნებმა აჩვენა ეს შედეგი და არც მართველი პარტიის წარმომადგენლების მეტყველება, ენა და საქციელი არჩევნების შემდეგ არ მიუთითებს იმაზე, რომ ან პოლარიზაცია მთავრდება, ან პოლიტიკის ძველებურად კეთება. მე დღეს წავიკითხე აი თეატრულუკიანის რაღაცა კომენტარი და აი ფიქრობდი, რომ აი როგორ შეიძლება ასეთი ენით მეტყველებდეს საჯარო მოხელე, სახელმწიფო მოხელე, მინისტრი კულტურის და ხო, რაც არ უნდა იყოს შემთხვევა და რაც არ უნდა გზნობები პირადი თუ რაღაცა საქმიანი ჰქონდეს ნებავთ სააკაშვილისა ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგ, არ შეიძლება რომ პოლიტიკურმა მეტოქეობამ ისე დაგვაბრმავოს, რომ ამა თუ იმ პარტიის უკან ვეღარასდროს ვეღარ დავინახოთ ჩვენი მოქალაქეები და აი მართლა მათი ინტერესები გადავაგდოთ სადღაც გვერდი და აი მთელი არჩევნების მერე მართველი პარტიისგან სამწუხაროდ აესისმის, რომ აი დავიჭირეთ, ჩავსვით, ან პოლიტიკური ის უნდა დაემთავრებინა საქმიანობა, ან დავიჭერდით, აი ჩვეულებრივი რაღაცა, აი არ ვიცი, ისეთ ჩვენ გავხდით ძალიან გულდასაწყვეტია რა, ჩვენ ვიყავით მოწინავე სახელმწიფო მთელ ამ რეგიონში, ჩვენი მიღწევები, ჩვენი ამბიციები. ბატონ ლევან, როდესაც თქვენ ლაპარაკობთ ხელისუფლების მხრიდან ვთქვათ გაკეთებულ განცხადებებზე და რიტორიკაზე, რა ვითარება ამ მხრივ ოპოზიციის მხრიდან, მათი განცხადებები არ იძლევა პოლარიზაციის საფუძველს? რა თქმა უნდა იძლევა და ამაზე ლაპარაკობდი აი პირველი შეკითხვის პასუხისას, რომ აი ესე წარმართვა წინა საარჩევნო კამპანიის, ხო? როდესაც არ ლაპარაკობთ თემებზე, აი ანის დებატები რას გავდა, ხო, საქციელი პოლიტიკოსების იქ მთელი რიგი ძალიან იშვიათი გამონაკლისების გარდა, რომლებიც ცდილობდნენ რაღაც საქმეზე ესაუბრათ, ხო? და ეს იწვევს ამომრჩევლის ძალიან დიდ იმედგაცრუებას. ეხლა მერე საყვედურების მიმართვა ხოლმე ამომრჩევლის მიმართ, რომ ნუ აი რა თუ არ გინდათ, აბა ესე იყავით მაშინ და ასე შემდეგ. ცოტა პოლიტიკურმა ლიდერებმა ესევე საკუთარ საქმიანობასაც კრიტიკულად უნდა შეხედათ და არ შეიძლება რომ ყოველთვის რაღაცა წარუმატებლობებს აბრალებდი არა საკუთარ არასწორ ნაბიჯებს, არამედ ვიღაც საზოგადოებას ან ხალხს რა. ბატონ ლევან, საბოლოო შედეგებს მართალია მეორე ტურის შემდეგ გავიგებ, თუმცა რეალურად თვითმართველ ქალაქებშიც და თემებშიც გვაქვს იმისი მოლოდინი, რომ შეიძლება ოპოზიცია გაიმარჯვოს. ამ შემთხვევაში რიგ თემებში და თვითმართველ ქალაქებში შეიქმნება ეგრეთ წოდებული ორხელისუფლებიანობა, ვინაიდან ისინი ცენტრალურ ხელისუფლებასაც დაექვემდებარებიან და ასევე მართველი გუნდი იქნება
მათთან ოპოზიციაში. Ასეთ შემთხვევაში თქვენ რა მოლოდინი გაქვთ ასეთი პოლიტიკური პოლარიზაციის ფონზე? ისწავლიან თუ არა თანაცხოვრებას ეს ორი პოლიტიკური მხარე? Მიცით, პირდაპირ ვიტყვი, რომ მე მაგალითად ძალიან მინდა, რომ ოპოზიციამ გაიმარჯოს აი ქალაქებში, სადაც ამის შანსი აქვს. Არა იმიტომ, რომ რაღაცა მაინც და მაინც ამა თუ იმ პოლიტიკური პარტიის მხარდამჭერი ვარ ან მათ პოზიციას ვატარებ, არა, ეს ქართული დემოკრატიისთვის და ქართული სახელმწიფოს განვითარებისთვის იქნება კარგი. ის, რომ ერთი პარტია აკონტროლებს ყველაფერს, ყველა დონის ხელისუფლებას, ცენტრალურ დონეზე აღმასრულებს პარლამენტს, ეს არ არის ნორმალური დემოკრატიის მაჩვენებელი რა. ამიტომ მე მართლა მინდა, რომ ეს პლურალიზმი შეიქმნას ჩვენს თვითმართველობებში, ყველა დემოკრატია თვითმართველობას ეყრდნობა და იქ უნდა ამუშავდეს და უნდა ისწავლონ ამ ადამიანებს სხვა ამათ მათ ევალებათ, რომ გააკეთონ ის. Თუ ორი პარტიას და სამ პარტიას დაჭირდებათ ის, რომ ერთად იმუშაონ, უნდა იმუშაონ. ესე იგი, ასეთი არის ქართველი ამომრჩევლის გადაწყვეტილება. Და უნდა პატივის. Პარტიები კი არ არიან საზოგადოების უფროსები. Საზოგადოებაა პარტიების უფროსები. Თქვენ როგორ ფიქრობთ, შეძლებენ ამას ასეთი პოლიტიკური პოლარიზაციის ფონზე, რომელსაც საერთაშორისო თანამეგობრობის წარმომადგენლებიც საუბრობენ ხშირად? Კი, მე ვფიქრობ, ეს იქნება უკიდურესად რთული, რა თქმა უნდა, არ მაქვს ამაზე რაღაც ნიამიტური წარმოდგენები, იმიტომ რომ ჩვენ გამომდინარე აი ამ რთული რიტორიკიდან, გამომდინარე ამ დაპირისპირებიდან, გამომდინარე ამ პოლარიზაციიდან და გამომდინარე უნარების ნაკლებობიდან, არც უმაგისობა არის, მარტო იმას გრძნობებზე არ არის, უნარებზეც არის. პოლიტიკოსებმა ჩვენთან არ იციან პოლიტიკის სხვანაირად კეთება, ნაცვლად იმისა, რომ ერთმანეთი ლანძღონ და სხვა აქამდე ვერაფერი ვერ მოიფიქრა დიდმა ნაწილმა მათი და ამიტომ ძალიან რთული იქნება აქ მათ რის გარშემო აეწყობა კოალიციების საერთოდ რაიმის გაკეთება შეძლებენ თუ არა და განსაკუთრებით იმ პირობებში, როდესაც ჩვენთან საჯარო სექტორი არის უკიდურესად პოლიტიზირებული და აი არ არის დამოუკიდებელი და ავტონომიური, ხო? აი განვითარებულ დემოკრატიებში საჯარო სექტორი მუშაობს მიუხედავად იმისა, როგორი არის თავრობა და ზოგჯერ მიუხედავად იმისა, საერთოდ თავრობა არსებობს თუ არა, ხო? აი ევროპულ ქვეყნებში ყოფილა 300, 500, 600 დღე, როდესაც თავრობა არ ყოლია ქვეყანას, მაგრამ ამ პერიოდში ქვეყნის ეკონომიკა იზრდებოდა და არც ერთი ინსტიტუტი არ ჩერდებოდა. ჩვენ რა თქმა უნდა სამწუხაროდ ძალიან ბევრი დრო გვაქვს დაკარგული ამ ხრივაც, რომ ჩვენი საჯარო სექტორი გაგვეძლიერებინა, ავტონომია მეტი და ქონოდა და ასე შემდეგ. ამიტომ უკიდურესად რთული იქნება, მაგრამ ეს იქნება რაღაცა ის სირთულე, რომლის გადალახვის მერეც არა რომელიმე პარტია, არამედ მთლიანად ქვეყანა გამოვა მოგებული, მაგრამ ეს იქნება ცალკე აღებული კიდე ახალი პრობლემა. მეორე ტურის შედეგებს. Დიდი მადლობა, ლევან ცუცკი, ესაუბრობდა ჩვენს ეთერში.